Pribulșii Sakartvelos Samociculo Martmadidebel Eclesiata Ritsus Kidevertši Šeemata, Zveli Sasaplaos Teritoriaze Mdebare Nangreobat Kceul Kašvetis Cminda Gheorghi Sahelobis Mečvinmete Saukunis Eclesias Rekonstrukcia Čautarda da Mas Pirmandeli Iersahe Daobrunda, Kašvetis Cminda Gheorghi Sahelobis Eclesia Tribulisa da Terjolis Mitropolitima, Meupe Gheorghi Samhudeloebastan Ertet Akurtva, Eclesiis Cinamsurat Kisopel Muhuris Mamata Monastris Mhudel Msahuri, Mama Daviti Ikne Dadgenili. Gideva ufastes didi dria. E vulșie uzvelesi eclesia gaixna. Am zvel sasaplaoze. Da, moes ari dres. Es minda Gheorghis eclesia, șua saukuneebis istorie, istoria. Da, kheheda kvita nașenebi da, zveli sahi ak da. Nambila sasauli, es do aseti eclesia, shemorcha. Da, dres gauxenit, uloca, tribulsa, pe Sakartvelos, am eclesiis gaxna am lobar metsom es moxtes zalyan didi sakme gaketa es aghtisqaloba fanma adato uqoratobot tqibule mis mosakhloba aqurtkha da ase isen tazari moxtsa chven kido eclesiis qurtkhvas adgilobri mosakhleobastan ertat eparkhii samgdeloeba da moceuli stumrebi estrebodnen dges kidev erti didi dghe aghsnulda sakartvelos samotskulo eclesiis istoriashi aghsdga istoriuli tazari me12 saukonis tazari როგორც მას ისტორიულ წყაროებში მოიხსენებენ, სოფელ ტყიბულში იყო პატარა საყდარი, სავარაუდოდ ჩვენ ფიქრობთ და გვგონებთ, რომ ეს არის სწორედ ის წმინდა გიორგის ტაძარი, ქაშვეთის წმინდა გიორგის ტაძრა წოდებული, რომელიც დღეს მაღალყოლად უსამდელოესმა ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტმა მეუფე გიორგიმ აკურთხა სამდელოებასთან ერთად და დღეს გვიხარია, რომ მიტოვებული სასაფლაოები, რომელთაც არ ყავდათ ლოცველი და კერძოდ ეს ქალაქი შემდგარი ქალაქი იყო საუკუნეების მანძილზე, ჩამოდიოდა მე-19 საუკუნიდან, მე-20 საუკუნეში მუშამოსამსახურე ხალხი სხვადასხვა ქვეყნებიდან, სხვადასხვა კუთხეებიდან, სხვადასხვა ეროვნების ხალხი და დღეს მათ გაუჩნდათ პატრონი დედა ეკლესიის სახით, რომელიც პირადად იზრუნებს მათი სულის ცხონებისათვის და დიდება უფასო დღეს მამა დავითი ბაჭორიშვილი ჩაუდგება ამ ტაძარს წინამძღვრად და ჩვენც ყველანაირად შევეცდებით, რომ დაუდგეთ გვერდში და ვეხმაროთ როგორც ცოცხლებს, ისევე გარდაცვლებს, ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ. ჩვენთან არის ღმერთი. ფილოსად დღევანდელ დღეს მრავალს დაგასრო მთელი ტყიბული, მთელი საქართველო ბედნიერების მომტანი ყოფილიყო ეს ჩვენი ეკლესიის გახსნა. Შვიდობა ყოფილიყო მთლიან საქართველოში. ძალიან მიხარია ყველა ტყიბულის, რა თქმა უნდა, უხარია ამ ტაძრის გახსნა. ქაშვეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი გაიხსნა და ბედნიერი ვარ და გილოცავთ ყველას. მრავალი ასეთი დღე გქონდეს ყველა ქართველს. ტაძრის აღდგენა ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტის მეუფე გიორგის ლოცვა-კურთხევითა და მამა დავითის ძალისხმევით 2011 წლის ზაფხულში დაიწყო. სარეკონსტრუქციო სამუშაობები კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და გადარჩენის ფონდმა განახორციელა. ტაძრის აღდგენაში მონაწილეობა ასევე მიიღო ქალაქის მოსახლეობამ, როგორც ფიზიკური გარჯით, ისე სხვადასხვა შემოწირულობის სახით.